მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ტაროს კუთხე არის ჩემი გვერდი, პირადი კონსულტაციები არის ფასიანი. და აქამდე ყოველ შემთხვევაში არ მქონდა დაფიქსირებული, დაახლოებით ეს გვერდი არის შექმნილი, რომელზეც ეხლა ვსაუბრობ, შარშან-თებერვალში, თუმცა მე გადამოწმებული მაქვს გვერდები და თითქოს მიმ დროს არ იყო, მერე არის უბრალოდ სახელი შეცვლილი, აი ასე გამოიყურება, ეს არ არის ჩემი გვერდი. 21 ადამიანი ყავს დაფიქსირებული და გაშლის ფასები ჩასაწერად მომწერეთ პირადში. ფასები სასიყვარულო შელოცვა 7 ლარი, ოჰოჰოჰო, ზოგადი გაშლა 5 ლარი, ფინანსები 5 ლარი. ჯერ ერთი სასიყვარულო შელოცვა 7 ლარი, 7 ლარად რა შელოცვა უნდა გააკეთოს ეხლა გასაგებია და ზოგადად რა გაშლები უნდა გააკეთოს. ელემენტარული საკუთარ თავის ფასი არ იცის. მერე კიდე ტაროს კუთხე აქვს პირდაპირ სახელი აღებული, გონება შეზღუდულიც არის ყველაფერთან ერთად. იმიტომ რომ შეეძლო თავისუფლად, მაგრამ გადამოწმებული აქვს, დარწმუნებული ვარ ამ ადამიანს და შეგნებულად აქვს ეს გვერდი აღებული, ჩათლახურად აქვს უფრო სწორად ეს გვერდი აღებული. ასეთები ჩათლახები არიან. ძალიან დიდი ბოდიში, ვიცი რომ ჩემი მსმენელი ხარ, ასე გამოდის და გააკეთე იმისთვის, რომ ესე იგი მე რეაქცია მქონოდა და ჩემი რეაქცია ასეთი ჩათლახი ხარ. ეს გვერდი ჩემი არ არის და რა თქმა უნდა არ წამოეგოთ ამ ანკესზე, ყოველ შემთხვევაში მიკვირდა, როდესაც მოდიოდნენ და მეკითხებოდნენ სასიყვარულო შელოცვა, სასიყვარულო თუ გაშლა წერია, სასიყვარულო გაშლა, ზოგადი გაშლა, ფინანსებზე გაშლა. 5 ლარი, 5 ლარი. დადე ლარი გეტყვი მას თვითონ დადე მანათიო, ესე ციგანივით არის ეტყობა ეს ადამიანი. ზუსტად ეხლა ეს მანათზე რო იმაშვება, შლის და კი მიკვირდა, რომ რაღაც და რა ვიცი, არ წამოეგოთ ამ მანიპულაციებს, კარგად იცით, რომ სხვა სახელ და გვარზე ირიცხება თანხა, აქ ვიდრე საუბრობს ყოველ შემთხვევაში. თუ საჭირო იქნება, რა თქმა უნდა, ალბათ ჩემი ეს გამაშკარებება უნდა ისე გამომიყვან, ის გამოვიდე და ეგეც რო არ არის პრობლემა, ეს არის ის ამ ბოთემ ერთ უჯრედიანმა მედუზას უფრო მეტი მე მგონი ტვინი არ აქვს მედუზას, მაგრამ ამ შემთხვევაში მე პირდაპირ ვიტყოდი, რომ უფრო მეტი ტვინი და აზროვნება შეუძლია, ვიდრე ესეთ ხალხს ზოგადად, ხო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახელი არის და შეგიძლია შენი სახელით დამკვიდრდე საზოგადოებაში და არასხვისი რაღაცა მიითვისო და მერე ეს ჩემი მომხმარებლები აცდუნო, თურმე ტაროს კუთხეს მიწერა, ვიღაცა მომწერა, კიდევ იყო ესეთი შემთხვევა, არ რეზონინდა შენი გაშლა, როდის იყავი ჩემთან არ ყოფილი, კი შენთან ვიყავიო და ეტყობა ამ ქალბატონთან იყო და მე ხუთლარიანი გაშლები არა მაქვს ჩემო კარგო და ჩემი მომსახურება 5 ლარი, ნუ რას უკაცრავად. ეხლა შეიძლება ფასები შეცვალოს, მაგრამ არ მოტყუდეთ, არ მოტყუდეთ, იმიტომ რომ ჩემი მთავარი ფოტოსურათი ჯერჯერობით არ შეცვლილა, მერე კიდე ტაროს კუთხე ნინო მანტიკა და აუცილებლად დააკვირდით სქრინს, ესეთი რაღაცა შეგვიძლია. ესე იგი, პაროლი იქნება ესეთი რაღაცა. ჩაწერე შენი ხმით, მეუბნებით, თუმცა ვიდეო თვალს მე რო ვხსნი ეს ატრიბუტი და ეს გარემო, რა თქმა უნდა, იდენტური ვერ ექნება ვერანაირად. თუნდაც აი ეს ჩემი საყვარელი ბეფანა და გარდა ამისა შეგიძლიათ ესეთნაირად ჩემი სანამ ხმის ტემბრს ჩემსას არ გაიგონებ ზუსტად და სახელ და გვარს, ნუ ვიზეც უნდა დაირიცხოს თანხა სქრინს სხვა სახელ და გვარს ჩაგიგდებენ, ესე იგი გამოდის, რომ ფეიკი გვერდი არის და არ წამოეგოთ უბრალოდ. ეს უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად. აი ამის გულისთვის მოკლედ მოგმართეთ და აუცილებლად იმედი მაქვს, რომ არ მოტყუდებით ჩემი მსმენელები. რა გავაკეთო ეხლა? არ გამილანძღავს ეს ტიპი ნამდვილად, ეს გალანძღვა არ არის, ეს არის ქება მისთვის უკვე. მე რა სიტყვებიც ამ წუთში დავხარჯე, ხო, ეს არის ანუ ზედგამოჭრილი, კუთვნილი, რაც ეკუთვნოდა. ზედმეტი არაფერი მithქვამს, ჩემით არავის შევარდნივარ და ასე შემდეგ. ასე შემდეგ. ამიტომ ფრთხილად იყავით, დააკვირდით ამ ყველაფერს, მოისმინეთ voice-ი, სანამ voice-ით არ გიპასუხებთ, კი ბატონო, და ასევე სქრინი. ირიცხება კილაძის გვარზე, რომ იცოდეთ თანხები და. შეგიძლიათ ესეთნაირად მაშინ, ვინც არ იცის, ხო, მე რა ვიცი რა სკრინს ჩაგიგდებთ ეს. ყოველ შემთხვევაში თავიდან მოისმინეთ. ან სანამ თანხას დარიცხავთ, რა ვიცი მანამდე ესე გამოდის, რომ ეხლა მე უნდა ვიწვალო ფაქტიურად, რომ ეს გარემო არ უნდა დაგვხვდეთ, რაც აქ არის. აი ეს იყო, სულ ეს იყო, მინდა გისურვოთ წარმატებები და იმედია ფრთხილად იქნებით დაკამშვიდობებით დროებით. და ეს ქალბატონია თუ ვაჟბატონია თუ ვინც ხარ ჩემი კირიკოზა არის, სავარაუდოდ იპოვის თავის ადგილს, ხო? და თავისი თვითონ დახარჯოს ენერგია, დრო და ასე შემდეგ და თვითონ გააკეთოს რაღაცა, თუმცა 21 მომხმარებელი ყავს მარტო დამატებული, მაგრამ მაინც არ მესიამოვნა და არ არის ეს ლამაზი ფორმა და სწორი ფორმა. თაღლითი არის..